გისმენთ. გისმენთ. ალო. გისმენთ ჯობ. გამარჯობა ბატონო გია, მშვიდობა თქვენთან. მშვიდობა გენსალმებით. ბატონო გია, ქალაქ ვანიდან გიკავშირდებით. თქვენთან ეხლა როგორც კომპეტენტურ ადამიანთან მაქვს ესეთი შეკითხვა. გააჩნია რაში კომპეტენტურთან? ყველაფერში. აი ეხლა დაგისმევთ ამ შეკითხვას. შტეკერი გამიფშტა და არ გათიშო. რუსული. ხო. კი, გაგრძელე, გაგრძელე. გისმენ? როგორ? გაგრძელეთ მეთქი, შტეკერი გაგიფუშტათ. დიახ. და მინდა გამოცვლა ეხლა ისეთი რომ ვიყიდო, რომ ხარისხიანი იყოს. ანუ შტეკერში რას გულისხმობთ, ჩემო ბატონო? რო აი შესაერთებელში რისი? რომ რისი, რისი? როგორ? რისი შესაერთებელი? ბატონო? მობილურის. მობილური შტეკერი. კი ბატონო, შემდეგ? შემდეგ ანუ ეს კითხვა მაქვს, როგორი მოდელი ვიყიდო, სადაურ წარმოების? რატომ, რახან მე მეძახდნენ ბავშვობაში მაგძებნეთ სახელს? როგორ? მე რახან მეძახდნენ მაგძებნეთ სახელს? მაშინ მობილური არ იყო, ჩემო კეთილო და იყო სხვა სახის შტეკერები. თუ გინდა მაგ შტეკერს გირჩევ და გაიკეთე. გინდა? მზადობ ზარისთვის. ვერ მაჯობებთ რა, ვერც საუბარში და ვერც პასუხში. ეხლა ოღონდ მობილურში გაიკეთე, ეხლა სხვანაირად არ გამიგო.